თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის უცხოეთშორისი კომისიის რეკომენდაციებს ნაციონალურ მოძრაობაში ეფასებენ. თინათინ ბოკუჩავა, რომელიც წინა არჩევნების დროს ამ კომისიის წევრი იყო, ამბობს, რომ მიუხედავად რეკომენდაციებისა, მათი პარტიის წევრების დევნა მაინც გრძელდება. უმცირესობის წევრს მაგალითად წინასწარ პატიმრობაში მყოფი ვანო მერაბიშვილი მოხავს. ბოკუჩავა თვითმმართველობებში მიმდინარე რეორგანიზაციებზე საუბრობს და ხელისუფლებას თანაბარი საარჩევნო გარემოს შესაქმნელად ქმედითი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებს. გემდივანი არის წინასწარ პატიმრობაში, ადამიანები, რომლებიც განმეორებით ძალადობენ პარლამენტის წევრებზე და საპრეზიდენტო კანდიდატზე, თავისუფლდებიან ასლარიანი ჯარიმებით, ამ ყველაფერს ქალბატონი თეაფარებს ხელს და ამართლებს რეალურად. შესაბამისად, თუ ეს ყველაფერი არ შეწყდება, ნათელი იქნება ის, რომ ან ქალბატონი თეა უბრალოდ უნაროა და არ აქვს არანაირი გავლენა ამ პროცესებზე, ან ის, რომ მას უბრალოდ არ სურს, რომ ჩატარდეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები.